ჩვენი მომდევნო სიუჟეტის გმირი, პოეტი, საზოგადო მოღვაწე, ქველმოქმედი და ულამაზესი სულის მესაკუთრე თამარ გალაშელაშვილია. მისი საქმიანობისა და ურთიერთთანამშრომლობის შესახებ ხათუნა კირკიტაძის სიუჟეტიდან შეიტყობთ. მიუხედავად იმისა, რომ თამარ გალაშელაშვილი დამოუკიდებლად ვერ გადაადგილდება, აქტიურ საქველმოქმედო და საზოგადოებრივ ცხოვრებაშია ჩართული. წერს, არის რამდენიმე ლექსების კრებულის ავტორი და აქვს ორგანიზაცია, რომლის შემოწირულობითაც გაჭირვებულ ოჯახებს ეხმარება. თამარ გალაშელაშვილმა პანკისელი, პოეტი და ფოლკლორისტი სულთან ბორჯაშვილის სოციალური ქსელით გაიცნო და დაუმეგობრდა. თამარის დიდი სურვილი იყო სულთან ბორჯაშვილის შემოქმედებითი საღამო თერჯოლაში მოეწყო და პანკისელი და იმერელი ხალხი დაემეგობრებინა. მის სიმღერებს რომ მოუსმინე, ნუ არ შეიძლება ადამიანმა მოუსმინოს მის სიმღერებს, რომ სულიდან ხორცამდე არ შეგრძრას. და ნუ ჩემი ყოველი დღე იწყებოდა და იწყება მისი სიმღერების მოსმენით და ასე გრძელდება. ბატონო სულთანი არის ძალიან საუკეთესო ადამიანი, უნიჭერესი ადამიანი. ნუ და არა მარტო მომღერალი, ის არის საუკეთესო შემოქმედი, თავად წერს ლექსებს და მისი სიმღერები ყველა მსმენელს საუკეთესო რა ვიცი საბეჭდილებას უტოვებს. ჩემი სურვილი იყო და ოცნება იყო ბატონის სულთანი გამეცნო ახლოში. როდესაც ჩემი წიგნის პრეზენტაცია იყო ბატონის სულთანს თხოვე რომ ახლოში გამეცნო და ჩემს პრეზენტაციას დასწრებოდა და ის უყოყმანო ჩამოვიდა პანკისის ხეობიდან თერჯოლაში. ბატონის სულთან ბორჩაშვილი პირველი კონტაქტი იყო ჩვენი ინტერნეტის საშუალებით, იქ ნახე მისი ვიდეო კლიპები. მისი შესრულებული სიმღერები ხალხურ ინსტრუმენტზე ძალიან მოვიხიბლე და ემოციურად იმხელა მუხტი მოაქვს სულთანის სიმღერებს, რომ არ ვიცი რა, გამოთქმაც ამის ძნელი ასეთყვებით. შემდეგ მოხდა ისე, რომ მადლობა ღმერთს, ქალბატონი თამარ გალაშელაშვილის წიგნის პრეზენტაციაზე სოფელ ღვანკითში შეხვდი ამ პიროვნებას სუფრაზე, იქ მონაწილეობდა, თამარის თხოვნით ჩამობრძანდა და შეასრულა თეოლური სიმღერები. ამის შემდეგ დაიგეგმა ეს დღევანდელი საღამო და ავად თუ კარგად უფლისწყალობით გავართვით თავი ისე, რომ ჩამობრძანდა ბატონ გელადაიაურთან ერთად და ეს საღამო ვაჩუქეთ მთლიანად თერჯოლას და მეთვლი, რომ მთელი ეს არის ამ კუთხის იმერეთის საჩუქარი. პანკისელ ფოლკლორის სულთან ბორჩაშვილი საზოგადოება ანსამბლ სპეროზა დანიშნავს თერჯოლაში. ღონისძიებაზე მას ანსამბლის წევრები და მეგობრები ახლდნენ. პოეტი გელადაიაური წლებია სულთანთან თანამშრომლობს და ამბობს, რომ თერჯოლაში მათი სტუმრობა სასიამოვნოა. თერჯოლაში აღვიყავი ამბობი, ჯერ ეს მიხარია. საქართველოს ერთი ლამაზი პატარა ქალაქი ვნახე კიდევ. მეორე, რაც შეეხება დღევანდელ საღამოს, მე მინდა ქალბატონ თამარს უთხრა მადლობა დღევანდელი დღისთვის და ყველა იმ ადამიანებს, რა თქმა უნდა, ვინც დაეხმარა, მიეხმარა და მოეწყო ეს საღამო. ამ საღამოს მნიშვნელობას, რაც შეეხება თვითონ სულთან ბორჩაშვილი, ახლავთ ქისტი მომღერალი და კაი ადამიანი, კაი კაცი. მე მიხარია, რომ ეს კუთხე ცოტა შორს არის ჯერ ბანკისგან წარმოიდგინეთ და ინტერესთა სულთანის შემოქმედებით და მოიწვია აქ. მეორე მნიშვნელობა ამ საღამოს ის არის, რომ ჩვენ ყოველთვის ჩვენი ხელოვანები და შემოქმედები ერთმანეთთან ახლოს ვართ, მით უმეტეს კავკასიელები. ჩვენ გვაქვს ინგუშებთან ურთიერთობაც, ქისტებთან ურთიერთობაც, ჩვენ იგივე ძმები ვართ ერთმანეთის, მეგობრები ვართ, ყოველთვის ერთად დავდივართ ერთმანეთის გვერდში და ხარში ვდგავართ. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ვართ ერთი ხალხი, ჩვენ ვართ კავკასიელი ხალხი და ჩვენი ძალა არის ისევ და ისევ ერთობაში და არადაყოფაში და თვითოკაცებაში. მე საერთოდ აზეც არ ვიყავი, რომ ჩემმა მეგობარმა თამარმა ეს მოაწყო ეს ყველაფერი და მე როდაგემ ეს ყველაფერი მე მირეკავს თამარი და ერთხელ საღამო მინდა რომ ჩავატარო თერჯოლაშიო და ხოდა ჩემს მეგობრებთან ერთად და ვარ ჩამოსული დღევანდელ დღეს თერჯოლაში ჩემს მეგობრებთან ერთად. სულთან ბორჩაშვილის საღამოს თერჯოლაში გადაცემა იმედის გმირების მონაწილეების ესწრებოდნენ, რომლებმაც სულთანი თამარის საშუალებით გაიწვია. ორი წელიწადი ურთიერთობა გვაქვს მე და თამარის, გავიცანით იმედის გმირებში და ძალიან მეგობრობთ. მოვდივარ თამარისთან, გვიყვარს ერთიმეორე, ძალიან პატივს ვცემთ. მოწვეული ყავს სულთანი ბატონი, მის საღამო მოაწყო და მაგის გამო ჩამოვედი. ღონისძიების ორგანიზატორის თამარ გალაშელაშვილის თქმით, სულთან ბორჩაშვილის თერჯოლაში სტუმრობა საფუძველს ჩაუყრის საქართველოს ორი კუთხის მეგობრობის გაღრმავებას.